იმისთვის, რომ ჩვენ ხელახლა აღვადგინოთ ის ნდობა, რის გარეშეც ჩვენ ვერ გვექნება ისეთი დამოკიდებულება და ურთიერთობები, რომელიც დღეს ძალიან გვჭირდება. ჩვენ დაცვა გვჭირდება ევროპისგან და ამერიკისგან, ახალ ადმინისტრაციისგან, და იმისთვის, რომ ეს მივიღოთ, დაცვა და ინტერესი და ყურადღება, ამისთვის ჩვენ სხვანაირად უნდა წარუდგეთ ჩვენ პარტნიორებს. მე ვთვლი, რომ დღეს არის დრო, მაგალითად მე ვაპირებ, რომ დეკემბერში ჩავიდე ვაშინგტონში და იქ მქონდეს შეხვედრები. ჯერ არ იქნება დანიშნული ახალი ადმინისტრაცია, ამიტომ ოფიციალური პირები მათთან შეხვედრა გამორიცხული არის, იმიტომ ჯერ არც იქნებიან ოფიციალური პირები და ჯერ არ გვეცოდინება, ვინ სად იქნება. მაგრამ იმ მომენტში არის საჭირო ჩვენ გადავცეთ ჩვენი მთავარი მოთხოვნა და ჩემთვის მთავარი მოთხოვნა დღეს ამერიკისგან არის, რომ არ შეიცვალოს არანაირად ამერიკის პოლიტიკა, ის მხარდაჭერა, რაც გრძელდება ამდენი წელი არის საქართველოს მიმართ, არ უნდა შეიცვალოს და მე მგონია ეს ორიენტაცია გაგრძელებული იქნება ამერიკაში. ოღონდ ჩვენ გვჭირდება რეალური პოლიტიკა, ესე იგი თუ ლაპარაკი არის საქართველოს მხარდაჭერაზე, საქართველოს უნდა მხარი დაუჭირონ და არა რომელიმე მის ლიდერს. თუ ლაპარაკი არის დემოკრატიაზე, მაშინ დემოკრატია უნდა იყოს რეალურად და არა რაღაც დემოკრატიის ყალბი ნიღაბი, რომელიც არის მხოლოდ სიტყვიერი და არა ფაქტებში. ესე იგი, და ამ დემოკრატიას აქვს თავისი ძალიან კონკრეტული მედია, არჩევნების მომზადება და ის ყველაფერი, რაც მოყვება ნებისმიერ ქვეყანაში დემოკრატიულობას, და ეს არ არის მხოლოდ რაღაცა განცხადებების დონეზე წარმოსახული დემოკრატია. ეს არის ის, რაც სათქმელი არის დღეს ვაშინგტონში, სანამ ჩამოყალიბდება ბოლომდე ის ახალი ჩვენს მიმართ პოლიტიკა, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ძირითადად შეცვლილი არ იქნება, მაგრამ ის რაღაცა მეგობრული დამოკიდებები, რაც არსებობდა მატიუ ბრაიზა და სხვები, ეს დამთავრდა და ეს მე მგონი ჩვენთვის შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მივესალმოთ ამას. ამიტომაც ჩვენთვის ძალიან დადებითისკენ მიდის ეს ახალი არჩევანი და ახალი, ჯერ კი თვითონ ობამა, როგორც ახალი ლიდერი ამერიკის, არის ბევრად უფრო საინტერესო იმითი, რომ არის მატარებელი მართლა ახალი მსოფლიოსი, სადაც ახლაც ნაწილდება ძალები და სადაც ყველას აქვს შანსი, რომ მოიპოვოს თავისი ადგილი. ესეც მე მგონი ჩვენთვის არის საოცნებო, რომ ჩვენ ჩვენი ადგილი ჩვენ რეგიონში მოიპოვოს და ჩვენი სიტყვა ჩვენ რეგიონში ჩვენ სხვაც და არასხვა ჩვენს მათ. ერლალბა, ძალიან კარგია, რომ ამერიკის თემა შეეხეთ. დღეს გადა ბრაიზას მატიუს არავის არის დახიდა, ყველაი აფიქსირებს მეციუდა. რა ვიცი, ეხლა დეტალებია, მაგრამ მე ვიცი, რომ ჩვენ საკმაოდ კარგად ახალ ჩახედული ამერიკულ, ესე ვთქვა, ზოგიერთი ვერტიკალ ფედერაციის ზოგიერთ სისტემას. აი, სისტემური ცვლილება ხომ არ მოხდება იქ. მე ძალიან კარგად მახსოვს ეს ქალბატონი კონსოლიდა 2001 წელს, რომ ჩვენი შეცდომა იყო, ნუ გულისხმობდა არაბულ სამყაროს, რომ ჩვენ ეხმარებოდით ხელისუფლებას და არა დემოკრატიას. ეხლა შევსვითო, ნუ არ გამოვიდა ეს შეცდომა. ჰქონია თქვენ ქალბატონზე, რომ ეს ობამას გუნდი აი ეს სისტემურ ცვლილებას შეძლებდა, მასახალზე ეხმარება დემოკრატიის განსაკუთრებულად და რა ციფერზე რეჟიმი. არა, ხა ხალხს დაეხმარება, ეს არის ცოტა არიყოს ციფერში დემოგაგიური და დემოგაგიური. ჩვენთვის მასა საინტერესო იქნება, თუ ხალხს არცერთი მთავრობა არ ეხმარება. ხა ჩვენც ნუ გადავალთ რაღაცა იმუზიის. ფიშები ხომ არის, დემოკრატია ხალხისთვის არის. არა, ხალხისთვის არის და მთავარი ერთადერთი გზა არის, რომ დემოკრატიას დაეხმარო, ეს არის ინსტიტუტების გაძლიერება. და სხვათაშორის ამერიკამ რაღაცა პერიოდი მართლაც გააძლიერა ინსტიტუტები. სხვათაშორის პარადოქსი არის, მაგრამ ამერიკამ გააძლიერა ინსტიტუტები შევარდნაძის დროს. მედია გააძლიერა,
მთელი იურიდიული სფერო გააძლიერა, არასამთავრობო სფერო გააძლიერა და გააძლიერა. ეს არის დემოკრატიის გაძლიერება. ისე მოხდა მერე, რომ როცა იმდენად გააძლიერა, რომ ეს სფერო გადმოვიდა ხელისუფლებაში, იმის მაგივრად, რომ დაეწყოთ ხელახლა საზოგადოების, ანუ სწორედ გაგრძელება იმ საქმის, რასაც ქვია ინსტიტუტების გაძლიერება, იმიტომ ასეთ ქვეყნებში ამას უნდა წლები, რომ კონსოლიდაცია მოხდეს და რომ ეს ჩაინერგოს ბოლომდე, მაშინ დაიწყეს ის, რაც არის მათთვის უფრო მარტივი და ნებისმიერი ხელისუფლებისთვის უფრო მარტივი არის, რომ ეს გადავიდეს. საერთაშორის ზუსტად იგივე შეცდომას უშვებენ ჩვენი მეგობარი ქვეყნები, პოლონეთი, ჩეხეთი, ბალტიისპირეთი, რომელიც ნამდვილად არიან, ისტორიულად არიან ჩვენი მეგობრები და საქართველოს მეგობრები, და ერთადერთი რაც უნდათ იმას, ეს არის ის, რომ დაეხმარონ საქართველოს დამოუკიდებლობას და დემოკრატიას. ისე ხდება, რომ ხშირ შემთხვევაში, მე მგონი ისინი ხდებიან, ეხლა მე გავიგე, რომ იყო რაღაცა შეხვედრები, იქაც ხდებიან, რომ არ შეიძლება ეს კაცში ხალხზე მაინც მინდა შემოგთავაზოთ, გააძლიერებდნენ დემოკრატიას სტრუქტურებს და მოქალაქო სექტორსო. აი, გაძლიერებაში მოდი წარმოვიდგინოთ ვირტუალურად, რომ ხეს ან ვენახის მოწყის ფაზაში ხალხს იქეთკეთი არა სამსარეულობა, სადაც იქეთკეთი ისწრება. მოდი რა რეალურად დაიხსენეთ 90-იან წლებში ჩვენთან, რასაც ვენა მოწყვის, იგივე სოროსის ფონდი, ატომის ფონდები მოდიოდნენ და ისეც სისრულეებში ხარჯავდნენ ფულს და ვინებდნენ ეს ვენი. ყველანი ეწა ხელისუფლებასთან, ესე ვთქვათ, ყველოდ გამოსული რაღაც უცნაური წარმონაქმნები, რომლებიც ბოლოს მიტინგზე 200-300 კაცი გამოვიდნენ ნოემბრის დასაწყისში. არ იყო ეს რეალურად სამოქალაქო სექტორის გაძლიერება, იყო სელექციური თავიანთი მეგობრების მიერ შექმნილი რაღაც ეგრეთ წოდებული არასამთავრობოები და მერე ისინი ყველანი ეტაპით გადავიდნენ ხელისუფლებაში. არ იყო ის მიდგომა ამერიკული სწორი და მართებული, რომელიც არის დემოკრატია კარ გამითარებულა 90-იან წლებში. მე არ მახსოვს ესეთი რამ, რომ ეს უნდა სამართლებრივ სასამართლოებში ყველები ჩაყარეს და დასახელდა. არა, სასამართლო რეფორმაზე მე არ მითქვამს. არა, ماشي, მოდი. იურისტების მომზადება, პრესის მომზადება. იურისტების პირველი მომზადება არის და ყველაზე მთავარი კრიტერიუმი იყოს პატიოსთან, ანუ გადაიხედეთ, რა გადმოიხედეთ სამართლოს. არა, ეხლა ჩვენი არა პატიოსნებას ვერ დავაბრალებ ხუებს. მოდით რა, შეერჩიათ. თვითონ ჩაეყარებინა აა წესები და რეალური გაძლიერება და არა ის ბუტაფორიული და ნახაც რა თქმა უნდა ყველანი ეგრე აღმოჩნდა ხელისუფლებაში, რა უნდა არასამთავრობო წარმომადგენელს ხელისუფლებაში აპრიორი ზოგ უპატიოს მოკაცე. ყოველ შემთხვევაში შორსად როგორც ან ძალიან ბევრი უპატიოსნო ხალხი აღმოჩნდა, ეპობა ამერიკელებს გულუკვევა ხალხი არის გადადება ისიან და არის ისიან კონტროლი. ფასაშორის ეს არის მთავარი, ამიტომ ვამბობთ რომ ჩვენ არ უნდა ველოდოთ ჩვენ ამერიკა კარგად იცნობს მე როგორ არ უნდა ველოდოთ ყველაფერი იქიდან, მაგრამ რაღაცა პრინციპები მოი პანსი ისეთ ხალხ ვინც ამას კარგად მოჩხრეს, აი ჩვენ ეს სისტემულ ცვლილებებს ჩაატარებს, არიან ეს გუნდში. არა, მე არ ვფიქრობ სისტემურ ცვლილებებს, მე ვფიქრობ რომ დასაწყისში ყოველ შემთხვევაში ეხლა თავარი ცვლილება იქნება სისტემური, რომ ჩვენ პიროვნულ ურთიერთობებიდან გადავალთ ხელახლა სახელმწიფო ურთიერთობებზე. შეიძლება ეს კიდე დამახინჯებულ ფორმასთან მივიდეს რაღაც 2 წელიწადში, 3 წელიწადში, არაფერი გამორიცხული არ არის, მაგრამ საწყისი ეტაპი რაღაცა 1-2 წელი ნამდვილად იქნება არა მატიუ ბრაიზას და ხოდის დრო, არამედ ხელახლა სახელმწიფო ურთიერთობებში. ჩვენ იმ ქალაქში დაიბადე და იმ ქალაქში ცხოვრობდით, სადაც ესე ვთქვა, უქმის ვით ჩავიდა ჩვენი დიდი საჩო ძალიან საინტერესო ენციკლოპედიის უხანსაბავებელიანი და შეხვდა იმისთან ახალს, როდესაც სტრატეგიული კავშირი ჰქონდა ირანთან. ეხვეწებოდა, რომ ირანი ზა გაგოთავისულა და თქვა, რომ ვერ გაათავისულებდა. ყველაზე სწორი და რაციონალური ალბათ ის არის, რომ ჩვენ ვერ ვიფიქროთ ჩვენს მომავალზე და არა ბარაკ ობამას გუნდში აღმოჩნდნენ არა რეფორმატორობა. მე მინდა რომ კარგად გამიგონოთ, მე სწორედ არ მისქვამს, რომ ჩვენ უნდა ველოდოთ ობამას გამოდინი. მე ვამბობ რომ ობამა ჩვენთვის დევრას ხელსაყრელი არის და საერთოდ მსოფლიოსთვის და ყველა არ მოხდა რომ მთელი მსოფლიო შეხვდა დევრი იმედით, ამ იმედებში დევრი გაცხუებაც იქნება დასრულებული ვარ. მაგრამ მთავარი ის არის, რომ ჩვენ ის შეზღუდვები რაც ქონდა
და მაშინ თქვა პირდაპირ ის რომ მეორე დღეს არჩევნების მეორე დღეს გამოდის მათი უბრაიზა და ამბობს რომ მოიგო საქართველოს ეს აღარ იქნება აღარ იქნება ამ პერიოდში ეს აღარ იქნება როგორ განვითარდება ხო არის